ხელისუფლებაში მყოფი პირები მარტივად და უკანონოდ იპოვებენ სამშენებლო ნებართვებს, რითაც არა მხოლოდ კანონი, არამედ მოქალაქეების უსაფრთხოებაც ირღვევა. ამჯერად კი დედაქალაქის საკრებულოს ხდომაზე მორიგ სამშენებლო პროექტს უპირებენ დამტკიცებას. საუბარია 83000 კვადრატულ ფართობზე, 16-20 სართულიანი კორპუსის აშენებაზე, რაც პოლიტიკაში ოფიციალურად დაბრუნებული ბიძინა ივანიშვილის ახალი მიზანია. ლოკაცია დედაქალაქში, პერი გაბრიელ სალოსის გამზირზე მდებარე ქარხნების ტერიტორია. ოპოზიციურ ფლანგზე ეჭვია არეპარებათ, რომ ქართული ოცნება ოლიგარქის გულის მოსაგებად ამ პროექტს დაამტკიცებს, ისე როგორც მრავალი სხვა პროექტი დაამტკიცდა ჩინოვნიკების ფინანსური კეთილდღეობის გასაზრდელად. ბიძინა ივანიშვილის გამოჩენის შემდგომ შიდა პოლიტიკური კონკურენცია არის აშკარა. ჩარკალაძე აჩვენებს მაქსიმალურ ლოიალურობას ბიძინა ივანიშვილს, ყველაფერი მოხდება კანონიერად, იმიტომ რომ კანონით მართვა მათ შეუძლებელია, თვითონ ცვლიან ამ კანონეს, მათ შეუძლებელია კოეფიციენტი ცვლა, იმიტომ რომ ატყავთ თითის დამჭერებით საკრებულოშიც, მერიაშიც და აი სამყოფეს მონოპოლიურ გარემოში ბიძინა ივანიშვილს, რომ მას ყავს თავისი ხალხი, თავისი პარტია, რომელიც იზავს ისე, რომ მას ჰქონდეს სხვადასხვა ტიპის უფლებები. თბილისის მერის ვერცერთი საქალაქო სამსახური ვერ არის მისი შემჩერებელი, იმიტომ რომ ის არის ბატონი მართველი, რომლის სიტყვა არის კალაძის და მისი გუნდისთვის, რადგან ისინი ფაქტობრივად ბატონ ყმურ და მონობრივ ურთიერთობაში, როგორც მონა და ბატონი ისეთ ურთიერთობაში ერთმანეთთან, ვერც ერთი აქტი და ვერც ერთი კანონი ამ ადამიანებს აქ ვერ შეაჩერებს. ვერც საკრებულოში 29-ე დეპუტატი დამერცმუნად იბრძოლებს იმისთვის, რომ ივანიშვილმა იქ ააშენეს კორპუსები, იმიტომ რომ სამომავლოდ ეს მათი ბრძოლა და ივანიშვილის თავგანწირვა თავიანთი სკამების შენარჩუნებისთვის გამოიყენეს.